ჯონ ბევირი, გაამრავლე ღვთისგან ბოძებული პოტენციალი. თავი პირველი, პუნქტების დაკავშირება. 2012 წელი იდგა. ლოს-ანჯელესის არეალში ერთ-ერთი ეკლესიის უქმეების მსახურებებზე სიტყვით გამოსვლას გვეგმავდი. ჩემი ჩვეული გრაფიკი ასეთი გახლდათ. შაბათს ნაშუა დღეს მივფრინავდი, საღამოს და კვირადილას მსახურებებს ვატარებდი და ნაშუა დღეს სახლში ვბრუნდებოდი. ახლა კი ამ დადგენილ წესს შეცვლა ემუქრებოდა. ჩვენი მსახურების ერთ-ერთმა პარტნიორმა, რომელსაც სტენს ვუწოდებ, დამირეკა და ცნობილ რივიერა კანტრი კლუბში გოლფის თამაში შემომთავაზა. დიდხანს არ მიყვყმანია, რადგან იქ თამაში ჩემს სურვილთა სიაში გახლდათ, ასე რომ ენთუზიაზმით უპასუხე, რა საკვირველია დიდი სიამოვნებით. ნება მომეცით გიამბოთ ამ ამბის წინარე ისტორია. 35 წელზე მეტი ხნის მოგზაურობისა და ღვთისმსიტყვის ქადაგების განმავლობაში გოლფის თამაშისადმი ჩემი სიყვარული შიგადაშიგ თავს იჩენდა ხოლმე, როცა აუდიტორიას მივმართავდი. დაუგეგმავი, მაგრამ სასიამოვნო მოვლენა იყო მსოფლიოში უმშვენიერეს გოლფ კლუბებში თამაშის რამოდენიმე შემოთავაზება. ეს მართლაც ერთ რამედ ღირდა. იმ დღევანდელი მოწვევა განსაკუთრებული იყო. რივიერა გამორჩეული კერძო კლუბი გახლდათ და მასში თამაშის უფლების მოპოვება არც ისე ადვილი იყო. იგი ყოველ წელს მასპინძლობდა PGA ტურნირს, რომელსაც Genesis Invitational ეწოდებოდა. ადრე ცნობილი იყო როგორც ლოს-ანჯელესის ღია ჩემპიონატი. ის ასევე მასპინძლობდა მთავარ ტურნირებს, როგორიც იყო ASH-ს რამდენიმე ღია ჩემპიონატი, PGA ჩემპიონატები, ASH-ს მოყვარულთა ტურნირი და სხვა საპატიო შეჯიბრებები. სტენმა შაბათს დილას წამიყვანა საოცნებო რაუნდზე. ვითარებას კიდევ უფრო სასიამოვნოს ხდიდა ის ფაქტი, რომ ჩემმა ახლო მეგობარმა აარონ ბადლიმ წინა წელს მოიგო ლოს-ანჯელესის ღია ჩემპიონატი. მოუთმენლად ველოდი, რომ გონებით გადამეთამაშებინა 2011 წლის ტურნირის გამარჯვებულის ზოგიერთი გამორჩეული დარტყმა. პირველი 4 ფოსოდან დავიწყე და პარს 3-ით გადავაჭარბე. ნერვებს მთელი ძალისხმევა შევალიე, მაგრამ რაუნდი 2 გადაჭარბებით დავასრულე. მე და სტენმა ერთად შესანიშნავი დრო გავატარეთ. შეიძლება ითქვას, რომ ეს დასამახსოვრებელი დილა გახლდათ. ლოს-ანჯელესის ცენტრალურ ნაწილში, ჩემს სასტუმროს ნომერში რომ ბრუნდებოდით, სტენმა გულახდილად მკითხა: ჯონ, შეიძლება შენთან ერთი საჭირო როტო საკითხის გარკვევა? რა საკვირველია? მან მეტად მგრძნობიარედ და გულწრფელად დასვა კითხვა: ჯონ, დაუღალავად და გულმოდგინეთ ვშრომობ. დიდი დრო დავუთმე ბიზნესის აწყობას უკანასკნელი 10 წლეულების მანძილზე. ჩემი ქსელის ღირებულება ახლა დაახლოებით 9 მილიონს უტოლდება. ყველაფერი შესანიშნავად მიდის ჩემს ამჟამინდელ კლიენტებთან. ამ მძიმე შრომის შედეგია, რომ ცოლშვილი ფინანსურად სიცოცხლის ბოლომდე უზრუნველყოფილი მყავს. შემდეგ მან კითხვა დამისვა: რატომ უნდა ვიბრძოლო იმისათვის, რომ ჩემი ბიზნესის ღირებულება 35 მილიონამდე გავზარდო მომდევნო 10 წლეულში? სულიწმინდამ მაშინვე მომაწოდა ბრძნული პასუხი: მოდი ერთ სურათს წარმოგიდგენ ვუთხარი მე. დავუშვათ ასე გეუბნები: სტენ, დიდი შრომა გავწია 17 წიგნის დასაწერად, რომლებიც 80-ზე მეტ ენაზე ითარგმნა და გამოცემული ეგზემპლარების ოდენობა მრავალ მილიონს გადასცდა. ბოლო 5 წლის განმავლობაში 10 მილიონ მილზე მეტი გადავლახე, დღეღამის რიტმის არაერთგზის დარღვევა გადავიტანე, უცხო ქვეყნებში უცნაურ საჭმელებს ვჭამდი და სასტუმროს პაწაწინა ოთახებში ვიძინებდი და ეს ყველაფერი იმისათვის, რომ სახარება მთელს მსოფლიოში მექადაგა. ახლა მსახურება კარგათაა ეწყო და ფინანსებით სტაბილურად შემოდის. ლიზა და ბავშვები უზრუნველყოფილნი არიან. რატომ უნდა გავაგრძელო იგივე ტემპით? იდეალური ვითარება შეიქმნა. მან ჩაიცინა და ასე მიპასუხა: არ ვისურვებდი შენს ადგილას ყოფნას მაშინ, როცა იესოს წინაშე წარდგები. მე დაუყოვნებლივ ვუთხარი: სტენ, ზუსტად იგივე მითხარი შენს ბიზნესთან დაკავშირებით. ღემილი მაშინვე წაეშალა სახეზე და გაუგნებელმა მზერა გზატკეცილიდან ჩემკენ გადმოიტანა. ეს რა კავშირშია? სტენ, ღმერთმა თავისი შვილები ცათა სამეფოს მშენებლობისათვის საჭირო ნიჭებით დააჯილდოვა. როგორც არ უნდა იყოს, მნეები ვართ და ამ ნიჭების გამოყენება ნებისმიერ დროს შეგვიძლია შემდეგი გზების მეშვეობით. გამოვიყენებთ ცათა სამეფოს ასაშენებლად, გამოვიყენებთ საკუთარი თავისათვის, საერთოდ უგულებელყოფთ მათ. სტენის ყურადღება მივიპყარი და გავაგრძელე. წერა და ქადაგება ჩემი ცხადი ნიჭებია, რომლებიც ჩემს საქმიანობასა და ფინანსების გაცემას უკავშირდება. შენ გაიცინე ჩემ მიერ დახატულ სურათზე, თუმცა შენი მდგომარეობაც ისეთივეა. ფაქტობრივად შენი უფრო მნიშვნელოვანიც კია, მაგრამ კავშირი ვერ დაინახე. ასე ვაგრძელებდით საუბარს. ეს მავსებდა და თან სიამოვნებით ვადევნებდი თვალს სტენის აზრებისა და დამოკიდებულებების ცვლილებას. 6 კვირის შემდეგ სტენს დავურეკე და მოვიკითხე. კიდევ ერთი დაუვიწყარი საუბარი შედგა. სტენ, როგორ ხარ? კიდე გულახდილი ვიყო, მიპასუხა მან. რა თქმა უნდა, 6 თვის წინ ნათქვამმა შენმა სიტყვებმა შემაშფოთა კარგი გაგებით. რა მოხდა?
მან გაეცინა და სწრაფად დაიწყო ლაპარაკი. ყოველ ღონეს ხმარობ, რომ ჩემი ბიზნესი 35 მილიონამდე გავზარდოთ 1000 სასუფეველის გულისთვის. ოჩახ ვუპასუხე მე. სტენმა გააცნობიერა რეალობა, რომ იგი ცეთა-სამეფოს წინსვლის უბრალო დამკვირვებელი კი არა, ამ პროცესის უშუალო მონაწილე გახლდათ. მან დაიჭირა ხედვა, რომელიც მრავალს უსხლთება თვალთახედვის არიდან, რომ მისი უნიკალური შესაძლებლობები არა მხოლოდ დროით არის განსაზღვრული სამყაროსათვის, არამედ მარადიულობისათვის არის გამოსადეგი. ახლა ის უკვე აცნობიერებდა, რომ ღვთისმბოძებული ნიჭი უფრო დიდი მიზნისთვის აქვს მოცემული და არა მარტო მისთვის და მისი ოჯახისთვის. დიდად მადლიერი ვარ, რომ სტენი პირდაპირი, წრფელი და თავმდაბალი იყო. ამ თვისებებმა გული გაუხსნა ჭეშმარიტების მისაღებად, რომელიც მის ცხოვრებას შეცვლიდა. სტენს გონების განათება ამ წიგნის მთავარი თემის გამრავლებისა და თვალსაჩინოდ წარმოჩენის მოტივაციად ექცა. ჩემი მრავალწლიანი მოგზაურობის მანძილზე სხვა მორწმუნეებთან საუბრებში გამაოგნებელი რეალობა აღმოაჩინე, რომ ბევრი მათგანი სტენისგან განსხვავებულად როდი ფიქრობს. ფაქტობრივად კუთხეში თუ მიმაყენებდნენ, ვიტყოდი, რომ უმრავლესობა ამ დღეშია. თუმცა სტენივით გულწრფელები არ არიან და საუბრის მიმდინარეობისას მათი საქმიანობის მარადისობასთან კავშირის არ ქონა სახეზია. თუ თქვენი ცხოვრების მიზანთან დაკავშირებით კითხვები გაწუხებთ, მიხარია, რომ ჩემი წიგნი ხელთ გაქვთ. წრფელად ვიმედოვნებ, რომ თქვენი აზროვნებაც შეიცვლება. სტენივით გულწრფელი იყავით საკუთარ თავთან, ეს დაგეხმარებათ თქვენი ცხოვრების მნიშვნელოვან პუნქტებს შორის კავშირის დადგენაში. აღმოაჩენთ და მტკიცედ ირწმუნებთ ღვთისმბოძებული უნიკალური ნიჭების გამრავლების საკითხს. თქვენც ისევე ხართ მოწოდებული ღვთის მიერ, როგორც თქვენი პასტორი ან მე. თქვენი მოწოდება ისეთივე კანონიერია, როგორც დიდებული ბილი გრემის ან სხვა რომელიმე ცნობილი მსახურისა. ამ წიგნში განვიხილავთ თუ როგორ აღმოაჩინოთ, განვავითაროთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გავამრავლოთ პირადად თქვენი მოწოდების გამამდიდრებელი ნიჭები. ღვთის სიტყვა და აქ მოყვანილი ამბები რწმენას გაგიმტკიცებთ საკუთარი შედეგიანობის უხვი ზრდის მოსატანად. პირველ წყაროდან ვიცი, რადგან თავად განვიცადე ამ წიგნის ბეჭვდისა და რედაქტირებისას. გამიზნულად შობილი გარკვეული მიზნისთვის. დავიწყოთ წმინდა წერილის ნაცნობი ადგილის გამოკვლევით. ვინაიდან მადლით ხართ გადარჩენილნი, რწმენის მეშვეობით და ეს თქვენგან კი არაა, არამედ ღვთის საჩუქარია. არა საქმეთაგან, რათა არავინ დაიკვეხნოს. ეფესელთა მეორე თავის მერვე მეცხრე მუხლები. ამ ორ მუხლში ყურადღება ღვთის მადლზე მახვილდება. ცხადია, რომ მადლით ვართ გადარჩენილნი და ეს ნიჭი ღმერთმა გვიბოძა. 21 საუკუნის ეკლესიამ შესანიშნავი შრომა გასწია ამ ჭეშმარიტების გადმოსაცემად. ვერასოდეს შევძლებთ საკმარისად გულმოდგინე შრომას, წმინდა ცხოვრებას ან იმდენი მსხვერპლის გაღებას, რომ ჩვენს შემოქმედთან, ყოვლისშემძლე ღმერთთან მარადისობის გატარების პრივილეგია მოვიპოვოთ. ეს ნაცნობი მუხლები ერთ-ერთია, თუ უმთავრესი არა, სადაც მნიშვნელოვანი ჭეშმარიტება არის გადმოცემული და მაინც უნდა ითქვას, რომ მომდევნო აზრი ხშირად უგულვებელყოფილია. ვინაიდან მისი ქმნილებანი ვართ ქრისტე იესოში შექმნილნი კეთილი საქმეებისათვის, რომლებიც წინასწარ გაგვიმზადა ღმერთმა, რათა ამ საქმეებში ვიაროთ. ეფესელთა მეორე თავის 10 მუხლი. ყურადღება მიაქციეთ, რომ მეცხრე მუხლის მომდევნო სიტყვა გახლავთ ვინაიდან. ეს არის კავშირი, რომელიც ორ განაცხადს აერთიანებს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, აზრის დასაწყისი თავისთავად დასასრული არ გახლავთ. სიტყვა ვინაიდან ნიშნავს ამის გამო. ამრიგად 10 მუხლის უგულვებელყოფა არ შეიძლება, როცა მეცხრესა და 10-ზე ვლაპარაკობთ. სხვა შემთხვევაში გადმოსაცემი აზრის სრულ მნიშვნელობას ვერ გავიგებთ. 10 მუხლი აცხადებს, რომ ჩვენ მისი ქმნილებანი ვართ და ამის მიზანი კეთილი საქმეების კეთება გახლავთ. ამრიგად, არსებითად პავლე ასე ამბობს ზემოხსენებულ მუხლებში. მადლით ვართ გადარჩენილი, რომ პირველ რიგში ვიყოთ ღვთის შვილები და იგივე მადლი გვაძლიერებს, რომ რაღაც ვაკეთოთ. არასოდეს მეტისმეტად არ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ერთ ჭეშმარიტებაზე და მეორე უგულვებელყოთ. ნება მომეცით გამოვკვეთო, რომ იესო ქრისტეში ჩვენს რაობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება საკეთებელ საქმეებში, რადგან რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, ქრისტეში ჩვენი რაობიდან უნდა მომდინარეობდეს. ადვილია რაღაცის კეთების უხერხულობისთვის თავის არიდება, რადგან ეს ცეთა-სამეფოს შენებისათვის შრომის ზეწოლისგან გვათავისუფლებს. სამწუხარო ის გახლავთ, რომ სწორედ ჩვენი შრომა გვმუხტავს ენერგიით. იესომ თქვა, ჩემი საჭმელია ვქმნა ჩემი მომავლინებლის ნება და დავასრულო მისი საქმე. იოანეს 4:34. მან ასევე თქვა, როგორც მე მომავლინა მამამ, ისე მე მიგავლენთ თქვენ. იოანეს 20:21. ამ ორი განაცხადის ერთმანეთთან დაკავშირებით ცხადად ვხედავთ, რომ ჩვენი საკვებია ვქმნათ და დავასრულოთ ჩვენი წარმგზავნელი იესო ქრისტეს ნება.
სწორედ საკვები გვაძლიერებს. თუ არ ვჭამთ, სუსტდებით და მცირე რამისთვის თუ ვიქნებით გამოსადეგი. მოდი ახლა ეს ჩვენ სულიერ ცხოვრებაში გადმოვიტანოთ. თუ არ შევასრულებთ ჩვენი წარმგზავნელი იესოს ნებას, დავსუსტდებით და ყოველგვარი ცდუნებისათვის მოწყვლადი გავხდებით. იესოსთან ერთად სიარულის 40 წლის მანძილზე შევნიშნე, რომ ადამიანების რწმენისგან ჩამოშორების უმთავრესი მიზეზი საკეთებელი საქმის ნაკლებობაა. ისინი ზარმაცდებიან და უსაქმრობენ თავიანთ მოწოდებასთან დაკავშირებით. სანამ ამას გააცნობიერებენ, უკვე სიმთვრალის, უზნეობის, ან იმ ინტერესების დამატყუებელ თვითკმაყოფილებაში აღმოჩნდებიან, რომლებიც ქვეყნიერების პრინციპებით ცხოვრების წესისკენ ეწევიან. ისინი სულიერ ძალას კარგავენ. აი დასკვნა. გვაძლიერებს ის, რასაც ვაკეთებთ. ნება-მომეცით ამ სამი მუხლის ჭეშმარიტება ხელახლა განვაცხადო. თქვენ ზეციდან იშვით მადლის უსასყიდლო ნიჭით, რომ ღვთის შვილები გამხდარიყავით და იგივე მადლით ძლიერდებით გარკვეული საქმეების საკეთებლად. წერილი აცხადებს, რომ ღმერთმა ყოველი ჩვენგანის საკეთებელი საქმეები წინასწარ დაგეგმა. დავითი წერდა: ჩემი ჩანასახი იხილეს შენმა თვალებმა და შენს წიგნში იყო ჩაწერილი ჩემი მომავალი დღეები, როცა ჯერ კიდევ არ იყო არც ერთი მათგანი. ფსალმუნი 129, მუხლი მე-16. ღმერთმა წინასწარ დაგეგმა რაღაცები თქვენს დაბადებამდე. რეალურად მან ეს საქმეები თავის წიგნში ჩაწერა. მისი მასშტაბის წარმოდგენაც კი ძნელია, რადგან მასში ჩვენი ცხოვრების ყოველი წამია აღბეჭდილი. ღმერთმა ხსენებული დავალებები მისი სამეფოს შენების საქმეს დაუკავშირა. მისი გულითადი სურვილია ჩვენი ცხოვრებისათვის დასახული გეგმების შესრულება, თუმცა გარანტირებული არ არის, რომ ამას გავაკეთებთ. ყურადღება მიაქციეთ ეფესელთა მეორე თავის ბრძანებით, ანუ მოთხოვნით კილოს. აქ არ არის ლაპარაკი, რომ სასურველია ვიაროთ ამ საქმეებში, არამედ უნდა ვიაროთ მათში. სწორედ აქ ჩნდება სცენაზე ჩვენი თავისუფალი ნება. ღმერთმა წინასწარ გაგვიმზადა საქმეები, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული ვივლით, თუ არა მისი გეგმის მიხედვით. მტკიცედ ვარ დარწმუნებული, რომ იესოს სამსჯავრო ტახტის წინაშე წარდგომისას, სადაც ჯილდოებს მივიღებთ ჩვენი ქრისტიანული ღვაწლისათვის, ან დავზარალდებით მისი გულვებელყოფის გამო, იგი ზემოხსენებულ წიგნს გადაშლის და იტყვის: ვნახოთ ცხოვრობდით თუ არა მამა ღმერთის და ჩემი თავდაპირველი გეგმის თანახმად, რომელიც თქვენთვის განვიზრახეთ. რაც შეეხება სამსჯავროს, წმინდა წერილის 2 ადგილას არის ნახსენები, რომ გადაიშალა წიგნები, იხილეთ დანიელის მე-7 თავის მე-10 მუხლი და გამოცხადების მე-20 თავის მე-12 მუხლი. დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ღმერთმა ჩაწერა ჩვენს ცხოვრებაზე, სანამ დავიბადებოდით. რაც შეეხება ჩვენს განსაკუთრებულ მოწოდებას, გავსამართლებით არა ჩვენ მიერ გაკეთებული საქმეებით, არამედ მოწოდების შესაბამისად ცხოვრების გამო. ამან უნდა გამოგვაფხიზლოს. ამ ეტაპზე შესაძლოა შეშფოთდით, გთხოვთ დამშვიდით. აღსანიშნავია სამი მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი, ღმერთი თქვენზე მეტად მოწადინებულია, რომ დაასრულოთ რისთვისაც მოგიწოდათ, ამიტომ თავის გეგმებს არ დაგიმალავთ. მას უფრო მეტად უნდა თქვენი მოწოდების შესახებ გაიგოთ, ვიდრე თავად თქვენ გაქვთ ამის სურვილი. მეორე, მოწოდების სისრულეში შესვლა პროცესი და მთელი მოგზაურობა გახლავთ და არა ერთჯერადი მოვლენა. ამრიგად, ებრძოლეთ მოუთმენლობის გამოჩენის დუნებას. მესამე, ამ წიგნში შემოგთავაზებთ ბიბლიურ მონაკვეთებს და ადამიანთა გამოცდილებას იმისათვის, რომ აღმოაჩინოთ და განავითაროთ თქვენი მოწოდება. თვალსაჩინოებისათვის ერთი მაგალითი მოვიყვანოთ. დავუშვათ ქალაქის არქიტექტორი ვარ და ქალაქის ცენტრთან თვალსაჩინო საცხოვრებელი, რეკრეაციული და გასაქირავებელი მაღაზიების კომპლექსის აგება განვიზრახე. ქალაქის არქიტექტორობა მთავარ დიზაინერობას გულისხმობს, ამიტომ გენერალურ გეგმას ვადგენ დახელოვნებული დეველოპერებისა და არქიტექტორების დახმარებით. ამ კომპლექსში მჭირდება სათამაშო არენები, გასართობი მარშრუტები, სპორტული კორტები, შადრევნები, დასასვენებელი პარკები და საფეხმავლო გზები. ასევე ვაპირებ საცალო ვაჭრობის მაღაზიების თავზე საცხოვრებელი სართულების დადგმას, რესტორნების, კინოთეატრებისა და სხვა კრეატიული აქცენტების შემატებას, რომ კომპლექსი უნიკალური იყოს. როცა პროექტი შედგება, შემდეგ გამსაზღვრავ, რომელი კონტრაქტორი ფირმები დამჭირდება გენერალური გეგმის სხვადასხვა ნაწილების განსახორციელებლად. დავიქირავებ სამუშაოთა შემსრულებლებს და დავალებებისათვის გარკვეულ დროს დავუნიშნავ. პროექტის დაწყება უკვე შესაძლებელია. თუ ყველა კონტრაქტორი ზუსტად გააკეთებს, რასაც დავავალებ, ეს მასიური წამოწყება უხარვეზოდ და შეუფერხებლად აშენდება. რა მოხდება თუ ზოგიერთი კონტრაქტორისათვის პროექტი პრიორიტეტული არ იქნება? რა მოხდება თუ დავალებას მიიღებენ, მაგრამ მშენებლობისათვის გამოყოფილ დროში სხვა საქმიანობას შეუდგებიან? რა იქნება თუ მეტისმეტად ხშირად ივლიან სათევზაოდ, გოლფის სათამაშოდ და სხვადასხვა სპორტულ შეჯიბრებებზე დასასწრებად, ხოლო მუშაობისათვის თავს არ მოიკლავენ? თუ კი სხვები ზარმაცები გამოდგებიან და თავიანთ საქმეს სერიოზულად არ მოეკიდებიან? თუ მთლიანად
ამ თავდაპირველი კონტრაქტორების იმედზე ვიქნები, სამუშაოების დასრულების გრაფიკი დაირღვევა. ფაქტობრივად შეიძლება არც არასდროს დასრულდეს. არჩევანი კონტრაქტორებზეა, თუ როგორ გამოიყენებენ თავიანთ დროსა და უნარებს. და მაინც მე როგორც ქალაქის მთავარი არქიტექტორი არ დაუშვებ დიდი შეფერხების ან პროექტის მთლიანად ჩაგდების შესაძლებლობას. ამის ნაცვლად სხვებს დაუძახებ სამუშაოს დასასრულებლად. რა იქნება შედეგი? თავდაპირველი კონტრაქტორები ამ მშვენიერი კომპლექსის მშენებელი გუნდის წევრობისათვის დაწესებულ საზღაურს ვერ მიიღებენ. მათ არ ექნებათ შვილების, შვილიშვილებისა და მეგობრებისათვის ქალაქის ცენტრში განთავსებულ ულამაზეს კომპლექსში თავიანთი წვლილის ჩვენების საშუალება. ისინი ასევე დაკარგავენ დავალების შესრულებისათვის განსაზღვრულ საზღაურს. იგივე პრინციპს დაინახავთ მთელ წმინდა წერილში. ღმერთს გენერალური გეგმა აქვს თავისი სამეფოს მშენებლობისათვის და მაინც ისტორიის მანძილზე მას ისეთ ადამიანებთან მუშაობა უხდებოდა, რომლებიც მის სურვილებს არ ითვალისწინებდნენ. ამის გამო ხშირად უწევდა თავდაპირველი გეგმის დარეგულირება. ადამიანური სიტყვებით ვლაპარაკობ, რადგან ღმერთმა თავიდანვე იცის დასასრული, იგი დროით არ არის შეზღუდული. ამრიგად გეგმის შეცვლის აუცილებლობა მისთვის მოულოდნელი არ არის. მან წინასწარ იცის, რას აირჩევენ მისი მუშაკები და მზად არის მათ ჩასანაცვლებლად. წმინდა წერილი ამის რამდენიმე მაგალითს გვაწვდის. იგივეს ნახავთ აბრაჰამის მამის თერახის შემთხვევაში. ჩვენმა უმცროსმა ვაჟმა არდენმა ეს ჭეშმარიტება ამას წინათ შემახსენა. ბევრმა ჩვენგანმა იცის, რომ აბრაჰამი ქალდეველთა ურში დაიბადა და გაიზარდა, სანამ ღვთისგან ქანაანში გამგზავრების მოწოდებას მიიღებდა. მცირემ თუ იცის პირველად აბრაჰამის მამის თერახის მოწოდების ფაქტი, რასაც წერილის დაკვირვებით გამოკვლევის შემდეგ აღმოაჩენთ. ბიბლიაში ვკითხულობთ: წაიყვანა თერახმა აბრაჰამი, თავისი ძე ლოტი და ხარანის ძე, თავისი შვილიშვილი სარაი, თავისი რძალი აბრაჰამის ცოლი და მათთან ერთად წავიდა ქალდეველთა ურიდან ქანაანის ქვეყანაში. მივიდნენ ხარანამდე და იქ დამკვიდრდნენ. და იყო თერახის სიცოცხლის დღენი 205 წელი და გარდაიცვალა თერახი ხარანში. დაბადების მე-11 თავის 31-32 მუხლები. აქ ორი რამ არის დასაფიქრებელი. პირველი, რატომ აიყარა ოჯახიანად ურის მკვიდრი და 600 მილი გადალახა ქანაანის მიწამდე ისე, რომ არსად გაჩერდა. აქ ლემებით მოგზაურობა ნელი და დამქანცავია, ხოლო ბავშვებთან და ქალებთან ერთად ამხელა მანძილის გავლას რამდენიმე თვე დასჭირდებოდა. თერახს არ შეეძლო ინტერნეტის მეშვეობით დაეთვალიერებინა ქანაანის სურათები, მის შესახებ სტატიები ეკითხა და ასე შეეტყო, რომ ეს ქვეყანა კარგია საცხოვრებლად და საქმიანობისათვის. მას ეს სოციალური მედიის მეშვეობით არ გაუგია. ამ გამორჩეული და შორეული მოგზაურობისათვის რაღაც მიზეზი უსათუოდ იარსებებდა. მეორე, თუ ის ქანაანში მიდიოდა, რატომ დასახლდა ხარანში? რატომ არ მივიდა დანიშნულების პუნქტამდე? იქნებ შეჩერების ცდუნებას ვერ გაუმკლავდა. იქნებ ხელისშემშლელ სურვილებს, სირთულეებს, მოგზაურობის პირობებში ოჯახის წევრების გამოკვების ან სხვა დამავრკოლებელ გარემოებებს შეეჩეხა. იქნებ ხარანში მეტი შესაძლებლობა დაინახა და ღვთის სიტყვის გამო აღარ მოისურვა მისი დაკარგვა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება დავასკვნათ, რომ ღმერთმა თავიდან არჩევანი თერახზე შეაჩერა, რომ ის ყოფილიყო ერების მამა. იყო თუ არა თერახი არჩეული რწმენის მამად, რომელიც წოდებაც ახლა აბრაჰამს მიეწერება. იხილეთ რომაელთა მე-4 თავის მე-16-მე-17 მუხლები. თერახმა გადაწყვიტა, რომ არ გაევლო მთლიანი მანძილი და ხარანში შეჩერდა. დარწმუნებული ვარ, სწორ გზაზე რომ დარჩენილიყო, ახლა წმინდა წერილში მის თავგადასავალსა და ღმერთთან მის აღთქმებზე წავიკითხავდით. ჯერა რომ ისრაელი მას მიიჩნევდა მამად და იესოც აბრაჰამის თესლის ნაცვლად თერახის თესლად შეირაცხებოდა. იხილეთ გალატელთა მე-3 თავის მე-16 მუხლი. ღვთის თავდაპირველი გეგმის შეცვლის კიდევ ერთი მაგალითია საჯულისა და მღვდელმთავრის ელის ამბავი. ის და მისი შთამომავლები მღვდლებად იყვნენ გამწესებულნი, რომლებსაც ღვთის ადამიანებთან დაახლოება ევალებოდათ. მიუხედავად ამისა, წინასწარმეტყველი გაიგზავნა ელისთვის გამოსაცხადებლად. ამიტომ ამბობს უფალი ისრაელის ღმერთი, ნათქვამი მქონდა, რომ უკუნისამდე ივლიან ჩემს წინაშე შენის სახლი და მამაშენის სახლი. ამიერიდან ამბობს უფალი, არამც და არამც. რადგან ვინც პატივს მომაგებს, მეც მივაგებ პატივს, ხოლო ჩემი მოძულენი დამცირდებიან. აჰა დგება ჟამი და მოუკვეთ შენს მკლავს და მამაშენის სახლის მკლავს ისე, რომ მოხუცებული აღარ დარჩება შენს სახლში. პირველი სამუელის მეორე თავის 20-31 მუხლები. ელის დაუმორჩილებლობამ დააზარალა ის და მისი შთამომავლობა. მას რომ ღვთისადმი პატივის მიგებით ეცხოვრა, მღვდლობა ელის გვარის მხრივ გაგრძელდებოდა. კიდევ ერთი მაგალითია ისრაელის მეფეების ცხოვრება. ამათგან პირველი იყო დავითის ძე სოლომონი. ღმერთმა უთხრა მას,
უთხრა უფალმა სოლომონს, იმის გამო, რომ ასეთი გახდი და არ დაიცავი ჩემი აღთქმა და წესები, რომლებიც გიბრძანე, უსათუოდ გამოგგლეჯ სამეფოს და მივცემ შენს მსახურს. პირველი მეფეთა მე-11 თავის მე-11 მუხლი. სოლომონი ღვთისერთგული რომ დარჩენილიყო, მოგვიანებით სამეფო ხელიდან არ გამოეცლებოდა მის ძეს რეჰაბყამს. სამეფოს უდიდესი ნაწილი იერობყამს მიეცა, თუმცა მანაც უღალატა უფალს. წადი და უთხარი იერობყამს, ასე ამბობს თქო უფალი, ისრაელის ღმერთი, შენ აღგამაღლე ხალხს შორის და წინამძღოლად დაგადგინე ჩემს ხალხზე ისრაელზე. წავართვის სამეფო დავითის სახლს და შენ მოგეცი, თუმცა არ გავხარ ჩემს მსახურს დავითს, რომელიც იცავდა ჩემს მცნებებს და მთელი გულით მიყვებოდა ჩემს კვალს, მაგრამ ზურგი მაქციე. აჰა, ამიტომ უბედურებას მოუვლენ იერობყამის სახლს. პირველი მეფეთა მე-14 თავის მე-7-დან მე-10 მუხლის ჩათვლით. იერობყამის დინასტია ხანგრძლივად იმეფებდა, მინიჭებული მდგომარეობა და უნარები ბოროტად რომ არ გამოეყენებინა თავის და სასიკეთოდ და არა ღვთის სამეფოს აღშენებლობისათვის. მსგავსი სიტყვები მოისმინეს ისრაელის მეფე ბაყაშამ, იხილეთ პირველი მეფეთა მე-16 თავის პირველიდან მე-7 მუხლის ჩათვლით და კიდევ სხვებმა, რომლებსაც ღვთის სამეფოზე პასუხისმგებლობა მიანდეს. აი ჩემი სათქმელი. ხშირად ცხოვრებისეული მოწოდების შესრულებაში ჩვენი ორგულობა ზეგავლენას ახდენს არა მარტო ჩვენზე, არამედ ჩვენს შთამომავლობაზეც. თერახის შემთხვევაში ასე არ მოხდა, მაგრამ ბევრ სხვას იგივე დაემართა. ანალოგიურ ვითარებას ვხედავთ წინასწარმეტყველთა შორის. ელისე ელიას ემსახურებოდა და ორმაგი წილი მიიღო იმისა, რაც ელიას ჰქონდა. წლების შემდეგ ელისეს მსახურმა გეხაზმა, რომელიც მომდევნო გახდა წინასწარმეტყველობის გადაცემის რიგში, თვალი მოაშურა მნიშვნელოვანს და სწორი ხაზიდან გადაუხვია. მას კეთრი შეეყარა და იმ მსახურების დატოვება მოუხდა, რომლისთვისაც მოწოდებული იყო. იხილეთ მეორე მეფეთა მე-5 თავის მე-20-დან 27 მუხლის ჩათვლით. ელისეს დახმარებაში მისი ადგილი სხვა მსახურმა დაიკავა, რომლის სახელი ნახსენები არ არის. ახალ აღთქმაში იგივეს ვხედავთ იუდა ისკარიოტელის შემთხვევაში. იგი უდიერად მოეპყრო მოწოდებას და მისთვის მინდობილ ნიჭებს, ამიტომ სხვამ ჩაანაცვლა. პეტრემ ასე უთხრა მოწაფეებს ზემოთვალში. ვინაიდან წერია ფსალმუნთა წიგნში და მისი მსახურება სხვამ მიიღოს. ამგვარად, საჭიროა რომ ერთი იმ კაცთაგანი მუდამ თან რომ გვახლდნენ, შემოგვიერთდეს. საქმეთა პირველი თავის მე-20-დან 22 მუხლის ჩათვლით. რა სამწუხაროა, რა ტრაგედიაა. ამან უნდა გამოგვაფხიზლოს, რომ ვიფიქროთ მრავალი ადამიანის სინანულზე, მათი მოწოდების ან ნიჭების დაკარგვაში დაუდევრობისა და უღირსობის გამოჩენის გამო. ვუბრუნდებით რა ამ საქმის დადებით მხარეს, შეგახსენებთ მკითხველო, რომ გარკვეული მიზეზით დაიბადეთ და გარკვეული მიზანი უნდა შეასრულოთ. თქვენი ცხოვრება მეტად ფასეულია მარადისობის მშენებლობაში. ეს მამაკაცებისა და ქალების უბრალო სურვილი როდია, არამედ თავად ღვთის მიერ არის განსაზღვრული. საკუთარ შედეგიანობას თავიდანვე განსაზღვრავთ. აი შემაძრწუნებელი რეალობა. თქვენი შედეგიანობა ღმერთზე კი არა, თქვენზეა დამოკიდებული. ეს შეიძლება შეუფერებლად მოგეჩვენოთ, თუ ცხოვრებისეული მიღწევები ღვთის უზენაესობის კალათაში გაქვთ მოთავსებული. და მაინც გარწმუნებთ, რომ ეს აზრი სულაც არ გახლავთ უადგილო და არც ღვთის უზენაესობას ამცირებს. ეს არის ჩვენდამე მისი ნდობის მოწმობა და მისი სურვილი თავისი ძეებისა და ასულებისათვის, რომლებიც თავისუფალი ნების ფარგლებში გვებოძა. მოდი ისევ გადავხედოთ წმინდა წერილის იმ ნაწილს, რომლითაც ეს თავი დავიწყეთ. სიბრძნის საწყისი უფლის შიშია. ჩემით გაგიმრავლდება დღენი და მოგემატება სიცოცხლის წლები. თუ დაბრძენდი, შენთვის დაბრძენდი. იგავების მე-9 თავის მე-12 მუხლები. ეს ჭეშმარიტება გამამხნევებელი და ძალმოსილია. რას ნიშნავს დღეების გამრავლება? ეს არ უნდა ნიშნავდეს სიცოცხლის გახანგრძლივებას, რადგან მუხლში უკვე ნახსენებია და მოგემატება სიცოცხლის წლები. აქ სხვა არაფერი იგულისხმება, თუ არა ყოველი დღის შედეგიანობის ზრდა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, უფრო მეც მიიღებთ ერთი დღისგან, ვიდრე ადამიანი, რომელსაც ღვთიური სიბრძნე არ აქვს. ალბათ გსმენიათ იგავი, ბლაგვიცული თუ არ გაილესა მეტი ძალა დაჭირდება. წინდა ხედულობა წარმატებას მოგიტანს. ეკლესიასტე 10:10. სიბრძნე აქ უმთავრესია. ბლაგვიცულით, ანუ სიბრძნის ნაკლებობით, შედეგიანი, ანუ ნაყოფიერი ვერ იქნებით. ამის საპირისპიროდ, გალესილი ნაჯახით, ანუ ბრძნული ცხოვრებით, ბევრი ხის მოჭრას შეძლებთ. იგივე ძალის გამოყენებით გაწეული ძალის ხმევა გაგიმრავლდებათ. ღვთიური სიბრძნე მეტად მნიშვნელოვანია. მოგვიანებით ამ წიგნში ჩემი მეგობრის ამბავს გაგიზიარებთ, რომელიც აწლეულობის მანძილზე უნაყოფო იყო როგორც მორწმუნე და ბოლოს ეს ლეთარგიული მდგომარეობა ყელში ამოუვიდა. პირველი რაც გააკეთა, წმინდა წერილში ჩაიძირა 6 თვის განმავლობაში.
ამან სიბრძნე მისცა, რომ უფრო შედეგიანი ყოფილიყო და მისი ცხოვრებისეული ამბავი გაგაოცებთ. მარტო ჩემს მეგობარს კი არა, ყველას გვეუბნებიან. სიბრძნის დასაწყისი სიბრძნის მოხვეჭაშია, მთელი შენი ქონებით გონიერება შეიძინე. იგავთა 4:7. მიყვარს ეს განაცხადი, თუ მართლა ირწმუნებთ მთელს დროსა და ენერგიას სიბრძნის შეძენას მოახმართ. თუმცა იგავთა მეცხრეთავის მე-11-მე-12 მუხლის უდიდესი სიბრძნე შემდეგშია. თუ სიბრძნეს შეიძენთ, ამით პირველ რიგში თქვენ დარჩებით მოგებული. ღვთის სიბრძნის ძიებას, კვლევას და მოსმენას, რომელზეც ამ წიგნში ვწერ, წლები მოვუნდი, დადებითი და უარყოფითი გამოცდილების მეშვეობით. ნახავთ, რომ ჩემ გარდა სხვებიც, რომელთა გამოკითხვის პატივი მხვდაწილად, სიბრძნით დადიოდნენ და უზარმაზარი ნაყოფები გამოიღეს. ვიმედოვნებ დროის მოკლე მონაკვეთში მიიღებთ იმას, რის მოპოვებასაც წლები შევალიე და ამ სიბრძნით გაცილებით შორს წახვალთ, ვიდრე მე მოვახერხე. ეს ღვთის სამეფოს ეხება. ჩვენ ყველანი ერთნი ვართ, ამრიგად თუ სარგებელს ნახავთ, ამით მეც ვიხეირებ. თუ ჩემზე შორს წახვალთ, ჩემი წინსვლაც იქნება, რადგან ერთნი ვართ. ყველანი საერთო მიზანსა და ერთი მეფის სადიდებლად უშრომობთ. ფარული საიდუმლო. მოდი მომდევნო თავზე ამ კითხვით გადავიდეთ. ინდათ იცოდეთ ფარული საიდუმლო, რომლის შესახებ უმრავლესობამ არაფერი იცის, თუმცა მას შეუძლია თქვენი უნარების ამოძრავება ისე, როგორც არასოდეს გამოგიცდიათ. მე ასე ვფიქრობ. აი საქმე რაშია, მართლაც არსებობს ამგვარი საიდუმლო. ეს ფარული ჭეშმარიტება გახლავთ, რომელსაც მალე ფარდას ავხდით.